საღამომ მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ ერთი ამბავია ტეხილი ჩემ გუშინდელ ლაივთან დაკავშირებით და აფირისტების ქვეყანაში აღარ ას უნდა ილოდი ახლა აფირისტებს. აფირისტებს აქვთ მიცემული კარტ-ბლანში, რომ იაფირისტონ. Ovel dre ikna sahalahali teatralizeba, ahalis scenebi dadmulda, on simartli artkos, vinmenda, on martalis itko aris modesta, atkma unda, ehla, mama shalva kekelia, hoc mindania, da, mintaze persarad gamsta, rogor sheileba, misi sceneba, da, esi shebek, tieti. Magazi gada, ole, ha, da, akcent pasus, magram, pushin, sota, matlam, zimet gamomi, da, არსებებზე პასუხის გაცემა და ერთმანეთს დაემფარო საბუდიშო რა მაქვს ეგენი ძიმე სიტყვას და ლანძღვას და გინებას და ფურთხებას და შეურაცხყოფას კი არა რა ვიცი ანუ ყველაფერს იმსახურებენ რა საკუთარი სამშობლოს და ერის და რწმენის მიმართ ჩადენილი საქმის გამო და აი ეს არ ხვდი ბოდიშს ერთადერთი ჩემ აუდიტორიაში ვინც მისმენს ერთმა დაწერა კომენტარი, რომ აიო, ისმენთო და არ ვსი ამონებსო რა ეს ბილსიტყაობაო. Ну, თქვენ მოგიხდით ადამიანურად ბოდიშს ამ ბილსიტყაობის გამო, იმიტომ რომ ახლა ადამიანი ვარ მეც და ხშირად მემართება ეს. ანდახან ძალიან ბინძური ფორმით და ბილცი ფორმით მიწევს პასუხის გაცემა იმ ადამიანებზე, რომელი ადამიანებიც ანაფურას ამოფარებული და ჯვარს ამოფარებული ნიშმანკები არიან. მე ეგეთ დამოკიდებულება მაქვს მაგაცზე და არ ვიცი ახლა აი ორატორული ნიჭი არ მაინტერესებს ვინ რას ქადაგებს და როგორ ქადაგებს და რანაირად ქადაგებს და მე მაინტერესებს ქმედება. თქვენ ახლა პოლიტიკოსები თუ ხართ, მაშინ პოლიტიკურად ვილაპარაკოთ და სასულიერო პირები თუ ხართ, მაშინ სასულიერო პირებს ისე მოიქეცით, როგორც შესაბამება სასულიერო პირებს და ჩემი მოგონილი არაა ეს ჯულის კანონის მიხედვით მოიქეცით და რუის უგნისის კრების წესდებით მოიქეცით და არ მიიღებთ. არ მიიღებთ შეურაცხყოფას, ყოველ შემთხვევაში ჩემგან არ მიიღებთ. ეხლა ასე არ ვიცი, ეხლა ტრის და უბედურის მეტი რა ყავს მართლმადებლობას და ქრისტიანობას და შეურაცხყოფას ხოლმე შეიძლება მიიღოთ, მაგრამ ჩემგან ვერ მიიღებს ვერცერთი სასულიერო პირი შეურაცხყოფას. უსამართლოდ, რომელიც ჯულის კანონს იცავს, რომელსაც მართლა ჭეშმარიტად ღმერთი წამს, მართლა ცდილობს იმისთვის, რომ ადამიანების სულიერი მდგომარეობა უკეთესი გახადოს და აქედან გამომდინარე თქვენ როცა არ იქცევით ჯულის კანონის შესაბამისად, ჯულის კანონში ასეთი რაღაცა წერია, რომ ვინც დიდი ჯულის კანონს კურს არ უგდებსო, მათი ბაგეებიდან წარმოთქმული ლოცვაც კი სიბილწე ჩაითვალოსო და არ იმსახურებ თქვენ ამ ყველაფერს. არ იმსახურებ თქვენ არც მამაოს წოდებას და თქვენ ვარ გაგკვეთოთ ეკლესიამ და სინოდმა. თქვენ უფლიდან ხართ განკვეთილი, ესეც გარკვეულ წერიას ჯულის კანონში. ასე რომ სულ ცალფეხზე მკიდია სიმართლე გითხრათ, ვინ რას იფიქრებს. მე მაქვს ერთი ჩემი დამოკიდებულება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ხალხი, რომლებიც რწმენით და ჯურით და ქრისტიანობით აფირისტობას ჩადიან, ისინი არ არიან სასულიერო პირები. მე მოიქეცით კანონის შესაბამისად, ჯულის შესაბამისად. და რა შეიძლება ახლა ამ შალვა კეკელიას ახლა გუშინაც ვისაუბრე და დღესაც ვიმეორე. არაერთხელ მოახდინა ამ კაცმა ჯულის კანონის დარღვევა. გამოვიდა ეს ფეშენ მამაო, გამოვიდა ეს ფეშენ მამაო და გაამხილა ვისა უფლება გაამხილოს აღსარების საიდუმლო. ჩაბარებული საიდუმლო გამოვიდა და ნოესთან თუ ვიღაცასთან იმედზე დაჯდა და გაამხილა, რომ ვიღაცა თურმე საკუთარ შვილს აუპატიურებდა და მერე თურმე ამასაბარებდა აღსარებას და მერე მოინანია ამ კაცმა თურმე და ახლა თურმე წესიერი და პატიოსანი. ვინ მოგწე შენ ამის უფლება? ვინ მოგწე ამის უფლება, რომ გამოხვიდე და ეგეთ რაღაცა იტელიკინო? ნუ ახლა რაც თქვი კიდე რა ტყილი მოვიგონე და რამე მოუგონე და რამე ის თქვი, რომ ეს ვაჟბატონი იყო იმისი, რა ქვია, შევარდნაძის სულიერი შვილი? შევარდნაძე იყო ამის სულიერი შვილი? რა გინდათ, მანდა მაინც ფოტო მტკიცებულება გინდათ დაგიდოთ და
ქართველი ერის დაუნდობელ სისხლის მსმელ შევარდნაძეს, ვინც აზიარებს და ვინც მის ცოდვებს, მის კისერზე იდებს და ვინც აქ მოდერნიზებულ იმას, რა ქვია, ედუარდ ამბროსევიჩს წარმოგვიჩენს, რომ თურმე დიდი ქრისტიანი იყო და გიორგად ეწოდა, პირველ რიგში იყო პატრიარქი. პატრიარქი იყო, მოუსმინეთ შევარდნაძის გარდაცვალებაზე, სამებიდან, ამათხო სამება აქვთ, რა ქვია, სამების ტაძრიდან რომ გამოასვენეს, როგორი სიტყვები თქვა. არ მჯერა, ძმაო, შევარდნაძეს იუში იყო შერწყმული ერთიანად. თავიდან ბოლომდე თემურლენგი, მურმანყრუ, შაჰაბასი, თუ რაც ქართველ ერთს და საქართველოს ვერ გაუკეთა ამ ხალხმა, შევარდნაძემ და მისმა ხროვამ დამართეს 30 წელიწადია ჩვენ ერთს. მერე ლა მიდიხართ ახლა თქვენ და ეს ჩემი მამაო და ეს მამაომ, ეს აზიარა და მამაომ შეუნდა. წადი ბიძია, შევარნაძის ნაირებს ეკლესიაში საერთოდ არ უნდა ღებულობდნენ. თავის ადგილი უნდა ქონოდათ მიჩენილი და გამომივიდნენ ეს შალვა კეკელიები და ეგენი მაზიარებელი და ესე შემდეგ რა. დიდ ქართველობაზე დებენ თავს და ემეშვებიან და ამეშვებიან და მოკრებენ ამ გამწარებულ ხალხს და მიიყვანენ იქ და ჩაატარებენ იმას რიტუალს და წავა ისა და ეს ჩავატარე, წავა იქ დისკუსიები ჟურნალისტებთან და ეს და ეს და მე გეტყვით სინამდვილეში ეს რა წარმოადგენდა. სინამდვილეში ეს წარმოადგენდა ეგრეთ წოდებული კონსერვატიული ძალის და ეგრეთ წოდებული ეკლესიის მრევლის შერიგებას. ვითო რაღაც ხო უნდა მოიმოქმედონ, რაღაცა ხო უნდა მოხდეს და შერიგდნენ თურმე კონსერვატორები და ეს ჯაღმაიძის კლანი ერთმანეთთან. ჯერ კეკელია ვინა? სადა ერთი ჯაღმაიძე და სადა საპატრიარქო? რატო არიღებს ხმას ამას? მაგრამ საპატრიარქოს იმაზე არ მოუღია ხმას? საპატრიარქოს გვერდით ეგერ ეს შანგრელა რო აშენდა და ტაშბანდური გადის იმაში ცოდვის სახლში, კაზინოში. გვერდით ბორდელი როა კიდე სასტუმრო და შუაში არის საპატრიარქო მოქცეული. და მივლიან iPhone-იანი და მეანე, რა ქვია, შავ GP-იანი მამაოები და დაждებიან და იქ დაიწყებენ და აქეთ ბორდელი აქვს და ეგეთ ეს ეშმაკის სახლი. და მაღაზი არ ქონია პრეტენზია და ხა. ეგ უშოს აგერ მისი ერთი პეშკა და მივიდა ხალხი და დედა უსმინე და რას უნდა უსმინე? ერთ წესიერი ადამიანი არის, რა ვიცი, მე არავის წენას არ ვეხები, მე ვაჩუქეო iPhone-იო. 4000 ლარიანი iPhone-ით რეკავს თურმე ეს მაშალვა და ანდრიანი ნოკიით ვერ გააკეთებს შვიას ეთყობა და მე ვაჩუქეო რა მოხდაო მერეო და არიცი ჩემოკარგო შენ მერე მაგდენი შენ ჩააგდე შენ ჩუქებელმა ჩააგდე ის ერთ-ერთ უდიდეს ცოდვაში იმიტომ რომ არა გაქვს მაგის უფლება რომ შენ სასულიერო პირს ესეთი ფუფუნების ნივთები აჩუქო და მაგან კიდე რომ მიიღო ეგ ყველაფერი ხო ეგ ყველაფერი რომ მიიღო, აი ამით დაარღვიას ჯულის კანონი და მის მერე არაა თუნდაც მღდელი რო იცოდე რა ის. რა იყიდა ეს 4000 ლარიანი ტელეფონი 2000 ლარათა გაჭირვებულებს დახმარებია. აა ჩემ ფეხება თუნდა იმდენი ესე რა ქვია. იმერ ტელეფონები და რაში ჭირდებათ? რაში ჭირდება სასულიერო პირს ტაშმანდურობა? ხო მე ხმას რო არიღებს შემოსოსო პრობლემა მაგაშია და ეხლა ეს თუ იღებს ხმას შეკვეთით რა ამოღებული ხმა ქვია ახლა მაგას? ამოღებული ხმა ქვია, აი მამაგლა ხალ მივიდა ერთი ალტიმფოელების აქციაზე და გამოაგდეს, ვის ხმას იღებს და ფეხში შველა დაიარება და ენა აქვს გადმოგდებული და ნიკოლოზ დაცინი ამბი ბერი ბჯო ერთი სალოსის ცხოვრება როგორ გინდა ადამიანმა გაიგო და მერე და მეორე რას გადაიკიდეს ბჯო ამ ნიკოლოს რა გინდათ ბჯო რა ეს კაცი იქეთ ჩუქნის ხალხს ყველაფერს თურმე ფული მიუვა და თურმე იქნება და ხალხს ურიგებს ამ რეულს ურიგებს ამ ყველაფერს და თქვენ ხალხს ართმევთ, ზია ჯიბეში იდებთ და ზოგი ჯიპებით დარბიხართ და iPhone 15-ებით დარბიხართ და დადუმებული ხართ ყველაფერზე და თან კაცი მდუმარებაშია, ხმას არ იღებს და გამომიხვალთ აქ და დაიწყებთ მერე იმაზე ლაპარაკს. ვინ ჯანდაბები ხართ ბიჭო, თქვენი განსაკითხავი ვინაა საერთოდ? ანაფონი არის ყანდურებით. მოაჯექით ამ ქვეყანას და მომჯდარი ხართ. ეგა სიმართლე, მაგრამ ეგ სიმართლე არავის არ ჭირდება და არაინტერესებს და ყავთ შემოკრეფილი ეს ჯოჯოები და ერთი წამელი უღლუღეს რა ისე ჩვენო ვიბრძოლებთ ბოლომდე. სადა ხარ ერთი
Katmosanidze da sadakhart ert esen rakvi altinfos khalkhi agar brzolovt bolomde Nataia Peradzis mier chadenili chodvis gamo rom imaskna rakvia gagia rat ert dghianma protestma a rato ariqet khmas jagmaidzes shendobebs rot kho shendobas khtkhout mamao da shendoba da makh mama kekelia da mama shalva da es es pislikiani khalebi bicho manis kho ver movitsile ra a es es meore is roa rakvia ert pislikiani kide amati თან დიდი პატივი არის ახლა ჩემს ამის სახელის ხსენება ვიდეო გაუზიარებია და დაუწერია რომ თურმე ეს არაკაციო კეკელიაზეო რასამს 2012 წლებშიო ჯარისკაცებსო რაღაცაო ვიდეოებსო უწერდაო იმაშიო რა ქვიაო ბორდელშიო და იმაში შეუნიფხო დედაკაცო შეუნიფხო დედაკაცო ჯერ ლაპარაკი ისწავლე ზრდილობა ისწავლე ჯერ ზრდილობა ისწავლე ხალი ხარ ათმაგად მოგეთხოვება ზრდილობა დედაკაცო როიცოდე ისე რა და მე თუმეტეს ქართლის დედობაზე რო გაქვს თავი შენ და შენ იმას მეორე ფსლიკიანს გამოდებული ნოჰო უყვარო გიждებიან ჩემზე ვენებს იჭრიან ო ჯერ ეს ერთი მე მეორე შენ დებილი დედა შევეცი მე როდის მე რა იყო 2011 2012 წლებში მე სადმე მსახურობდი და იმაშვებო 2005 2010 წლებში მსახურობდი შეერაღებულ ძალებში არავის არ გამოუგდივარ შეერაღებული ძალებიდან მე თვითონ წამოვედი იმიტომ რომ ახლაია რაც მოვიდა თავიდან ბოლომდე დაიწყო წმენდა და არასწორი დამოკიდებულება შეერაღებული ძალების მიერ. მე მოხდები ფსლიკიანო და მე რაღაცებს წერდა ესე რა ქვია ევროპაშიაო და ესე გებათო უნდაო და ეწერ გებათ დაწერე შენი პარტიის წევრები. მეტრაკეებით და გერგულიანის პლელების ადვოკატებით რომ გქონდა თავსებული და გააქვთ ახლაც. იგი მეც აღარ შევჭirdები შენს და არ ჩემ ფსლიკიან დაკალს. თქვენ უნიფხო ქალებო თქვენ ქართლის დედობა მოუნდა ამათ თქვია და ბიჭო და ძველბიჭური ლაპარაკით წა თვიზია თქვენ ნიფხავი გარეცხეთ და მე ლაპარაკით რა არ მაქვს არ მაქვს ნამდვილად არ მაქვს ამ სასულიერო პირებთან დაკავშირებით განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს იმიტომ რომ სასულიერო პირი პირდაპირ არის წარგზავნილი მოციქული დედამიწაზე უფლის მიერ რომელმაც უნდა იქადაგოს დიდი სჯულის კანონის მიხედვით ქრისტიანობა და ესაა პირდაპირ ქრისტეს ქრისტემ დაავალა პირდაპირ რომ წადით და ჩემი სახელით იქადაგეთ ქრისტიანობა ესენი გამოდიან და რას ქადაგებენ ღმერთმაიცის რას ქადაგებენ ღმერთმაიცის ვერ წარმომიდგენი ახლა მე არც პატრიარქის მიმართაც არ მაქვს და არახალი არის ეგ ყველაფერი აი გაჩვენოთ აგერ კიდე დღეს აგერა ჩიჩილაკასთვის მიულოცია ჩვენ პატრიარქს რომ ღმერთმა ინებოსო თქვენი მოღვაწეობაო იყოს რომ შვიდობიანი და წარმატების მონტან ხო რა თქმა უნდა ხა ჩემო პატრიარქო ამას იმას უზამ რა ქვია პუჩისტი მამის ნაძირალა შვილს დალოცავ და სიკეთეს მოუტან იმიტომ რომ და უსურვებ იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიას და ეროვნულ მოძრაობას საპატრიარქო და ეკლესია გავეშებული ებრძოდით. გავეშებული ებრძოდით და რა თქმა უნდა, ვინც იყო ზვიადის და მერაბის მტერი იმას ლოცავთ და ჩვენ ღმერთმა დააგლოცოს პატრიარქო და გაგიმარჯოს. რა უნდა გელაპარაკოთ ვიდეო. აი, მოხუცებული ადამიანია და ნუ ახერხებთ თქვენ და მოხუცებულება. არავის არ ლანძღავ. მოხუცებული ადამიანი თუა პენსიაში უნდა გავიდეს. და თუ არ შეუძლია სულიერი საწმისოს მართვა ნუ გეშენია თქვენ არაფერი არ ეშლება ერთი ეს არ ეშლება სიბერეში ხელისუფლებას მხარი დაუჭიროს ხელისუფლებას რომელიც ქართველი არის დაუძინებელი მტერია არ ვიცი ზმაო რა აზი არა ვარ მე რა ვიცი რა ხდება ერთი ზვიაძეა თქო ერთი მანახეთ ერთი ზვიაძეა ამის ნათქვამის თქვენ რატო არ დაუდექით, გვერდით? საპატრიარქოს ყანდურები ზვიაც. რატო არ დაუდექით? რატო არ დაუდექით? რატო არ დაუდექით ეროვნულ მოძრაობას, გვერდით? ეროვნულ ხელისუფლებას რატო არ დაუდექით, გვერდით? ის მერე მოყოლებული შევარდნაძეს უდგეხართ, გვერდით? სააკაშვილს უდგეხართ, გვერდით? მომისმინე ჩემო ძმაო, პატრიარქო, კაი ხანიაო, უწერენო იმასო ტექსტებსო, რა? მერე ჩემო ძმაო რომ მიხვდები ადამიანი რომ უკვე დაბერდი და აღარ შეგიძლია ეფხისტყაოსანი როგორ ხდება
Ha, როგორ ხდება? Webkis Khausanshi ra tseriye. Ras ambobs Rostevani, me gardavsul var Siberem chirs, chirta upro znelia. Dges ala khvale moukdebi sopeli asre mknelia raga, igi sitsotskle rasats akhlavs bnelia, chemi zme ze davsvat khemtsipe. Ha? Ara ara ese. Po qela khvdeboda, vints asakshi shedioda ro nebismieri moulenili dabadebuli mes tkuens qela es 50 tslis mere da mis rakuya ერთმა ყველა დიდხანს ამყოფოს რომ მაქსიმუმ 100 წლის მერე დადუნდება ეს ფეისბუქები და ყველა წარმავალი ყველა დედამიწაზე მოსული წარმავალი არის ვინ როდის კაცი შვილმა არ იცის მაგრამ საქართველო მუდმივია და მუდმივად იქნება და ამხელა პასუხისგებლობა რო გაქვს ამდენი სულიერი შვილის მიმართ მოიქეცი ისე როგორც უნდა მოიქცე არ უნდა ძმაო ეს არ უნდა ამის გაგონება ამ ესეთყვი აი რა უნიფხო ქალები შემოგიხტებიან და აგიტეხავენ ცივილ კივილს და ბილწი და ბინძური ადამიანები შემოგიხდებიან. დალოცოს ღმერთმა, ღმერთმა დალოცოს კობახიძე, კობახა დალოცოს რამე ნაირა ჩიჩილაკა. აიურაც ეს, ყველა ლაივში გინებაში შენ თვითონო Stai, vezi, dacă mergi în practică și mergi și ești în scurbă, dar ați gândit că e chelul, da, câte ești. Ho, ai meu arc zabneul, ho, meu arc la zabneul, ho, vinți ai tot eronul, vinți ai tot eronul, zazet geba, o la zabneul, da, vinți, da, gariari, mi se racuia, candure bis zaze, o la mertum, mertum, dalut, sosta, dalut, suilia, da, o la sac, sahli, cari, da, ესე რა ქვია iPhone 15-ები და შავი ჯიპები და გავლენები და პატივის ცემა და ხო მე ცოდვას ჩავდივარ ხო მე კი არ ჩავდივარ ცოდვას შენს როგორც შენ როგორც ქრისტიანი თუ მიგაჩნიათ აბი აი თუ ხარ ქრისტიანი არ ვიცი მაგრამ თუ თავს ქრისტიანად მიიჩნევ თუ რამე ცოდვა იცი ამ სასულიერო პირების და მალავ ხო იმდენი ხანი ხარ შენც დასჯილი როგორც ქრისტიანი დიდი სჯულის კანონის თანახმად რამდენი ხანი ციცი და ამას არ ამხელ რა არავინ არა დედამიწაზე ხელშეუხებელი პატრიარქი კი არა ეგე ქრისტეს ჯვარზე რო აკრავდნენ მისი მოციქული იყო პეტრე და ღმერთი რო გეტყვის უფალი რო გეტყვის რომ პეტრეო შენ ხარ კლდეო რომელზეცო ავაშენებ მე ეკლესიას ჭენ ჯოჯოხეთისანი ვერ ეხებოდენო იმან უარყო სამჯერ უფალი პატრიარქს კი არა ვის არ შეიძლება შეცდომები მოდიოდეს და ამის თქმა არ შეიძლება, ხო, მონური მორჩილებით უნდა ვიყოთ ყველა. მონური მორჩილებით. და ვერაფერი ვერ უნდა ვთქვათ. წესია ჯერ წესი, წესია საქმე. რაცაა დაწერილი ის დაიცავთ. მაგი არა ქრისტიანული. მაგი არის პროტესტანტობა. ყველას რო თქვენებურად ურიკინებთ. როგორც გონიათ. არა, მასე მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლობას გააჩნია ერთი და სწორი მიმართულება. არსებობს ამის წესი და კანონი და საეკლესიო სამართალი და მოიქეცით იმ წესის და იმ სამართლის მიხედვით. ჩემო ძმაო, მე რაც წავედი რაშვაშია ძმაო, მე ახლა გაქცე მაღაზე პასუხს. ერთი ეს უბედურებები რაც ხდებოდა და რაც ხდება საქართველოში, ეგ ჯერ კიდე როდიდან მე დაბადებულიც არ ვიყავი, ზოგმა სირმა რო დამეწერა 1983 წლის ზვიად გამსახურდიას გაგზავნილი ტელეგრამა რო დავდები ჩემ გვერდზე. რომელიც საპატრიარქოში სოდომ გომო ჩანერგილ სოდომ გომორის ხალხს ამხელდა და ზოგიერთმა შიბლამ იგი დამიწერა რომ ესე რა ქვია შენო მაშინო კაგებეში მუშაობდი 93 წელს სულ არ ვიყავი დაბადებული 98 წელს ვარ 85-იანი ვარ ხო ეს მაშინ ყოფილვარ თურმე და მე ახლა რეიკორნირებული ვარ ახლა თურმე და იმას გავდივარ რა ქვია მეორე სიცოცხლეს გავდივარ ხო აი ყოველთვის იყო ეგ პრობლემები და ამ პრობლემის წინააღმდეგ ამბობ და ცხონებული ზვიად გამსახურდია იმას, რომ საეკლესიო სასამართლო უნდა ახდეს და უნდა მოხდეს ამათი განწმენდა. განწმენდა უნდა მოხდეს. მაგრამ ამიტომ გამოაცხადეს ზვიად გამსახურდია მტრად და ამიტომ ჩაიხუტეს სულში ეს პედერასტები და მეტრაკეები და ჩათლახები და ნაბუზრები საპატრიარქოში. და ჩაასვეს და შემოსეს. რამხელა ცოდვაშია ერი შესული ვინმე აზრად გააკვთავშია ყველაფერი. ჩემ დროსაც ხდებოდა და რაც წამოვედი და მერეც ხდება და ეხლა უბრალოდ წერტილზე მივიდა ყველაფერს აქ თავის ლოგიკური წერტილი. მე რაღაცებს იცი რა ხან და ხან ზოგჯერ თქმას ჯობს, არა თქმასა ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ბიჭო,
Urmăți creștinii, mi-au vedit, care zic să acumestem, dacă au și rebit, sa patriarcoși, ro, patriarcoși, au cădrul ăsta, guela parac. Ro, guec argeba. Guec argeba, da, uite care zic, da, armudis, ma cam de, da, erti ubrau, trava sa utcui, tara unii are, zahlma argam ukheda gare, zahlma argam ukheda gare, urmăți creștinii. Sad mi erti bozi, chatla hida, pida rasti, da, isa, ara cuia, da, cam de arac, ara martma di debeli, ai catolice, ochi tot catolice are. Era bișul lui Igitski Șerboda, da, patriarhul Schelze Kocnida, da, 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 A, mulțumim, domnule. Imi-a sras gaigeps, uras kilometri și rahte bat cu ada, am zis gamoș, am zis, imi-a dat gamoș, ca de fapt, gulam palawan de șuil, madam, mi-a uașcat să vadă, imi-a dat, e soro, curt cu auro, e soro, cu eu patriarchiu, da, uzlure buliariu, da, au irge bulopsu, am asot, da, egida, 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 da, e si, usind disobar, da. Da, cu alea persoană logicuri ce ar trebui rode să-ți cam uite de dasul sa patriarchul, omul sa cartuelul, da, are surme euro ca ușir și da, unda unda gaperat de sacartuelul, da, unda imas asta, unda am asta, mai au de chide, da, uite, mergeți, arda min ca urebi, am chilebe, ce mi-ți ca ureba mac, verba, cirat, se gemrie la tru, da, uite, da, este ne amu caru, am atit sodu evida, nu mușa, ce mi-ți tulit ca ureba mac, arabi se mi-ți ca ureba stau sa arwahweu, nu, nu, ce am mi-i herhteba, Periodul ăla ticne base, imitorul meu, taus, verdau i din zure, cristiana ta uvede, cristiana tu da mogude, am atât sudul, schide sa plau și verdau i greu. Am hel periodul obit, sucoela sa amadam i enepsra, hoda. Race e hebaz, mă, dar n-ar ce însco, meruț, au edi, ar me, marto ce întas fazek, iar asa, cred, cred, nida. Ai elementarul zghetru, era, ai, basian și romi, evident, da, paraclese birogada i hadis. Aba gai xene gaharia si naga sakpeta ministrobis periodis. Alt adi ra vizi ar minde ker tau anism temloba ra si sakmes mihedet ce minzi mahara. Ho, nu ce mze ara si tauze izrune, ce mi scobre ba magda, so dua si wigdeb, tau stu netareba si wigdeb, mi tuton ce mze uget stara vinaric. Ar minde ra si nicu istavleba. Gai să ne abacem mulți mai unic, așa înghe un ebi, hogasos, rahte boda mașini, rodesat pasian și cehleca cea a taresta, e seara cu ea, teli barighebi, narcomane bida, hoice, ujulo halhiroi, hogamosul, da, la mes revoluția s-a ruahtente. Hogasos mașini, a periodii, mașini, me, ce n-ai rebi, me, gobrebi, sucoela, achetichet, gahari am robudișim o uha, da, mere. Bodiși romau uchada, am întrebat. Pari gebsta narcomane romau uchada, bodiși. O gasotisă. Mașină, ca ești în mașină, ahte voda tvilișii, mașină, alca, e cu dart muli, am halse, da, poliția, ca ueșe buli, sau dar, ramena era armon uchdari cu amati, amati, gadaul armon uchdari cu. Am pari gebsta, da, narcomane. Vom le vizi, trebuie să-i zic, ne vedem cu ranaș. Trebuie să da, eshalhi. Sada, eshalhi, trebuie să-i zic, argamul, eshalhi, gari. La tu argamodi, si schalki, cu atis, asia, tasia, adamiani, vin scuceași, hogamusul. Sada, zmau, imitoro, ce n-ai, imușau, asistemam, ro, ce n-ai, adamiani, vin, dat slili, cu canada, maximal urat, gadineva, muhtari, cu halhistec, asuli, cu canada, dar ce n-i, cu n-i, mag, an, categorie, adamiani, birom, ne-am spus, fehebze, idiot, cu la feride, martu, tavis, schoreba, scheda, unde, an, dat plian, ruara, peliar, ce-i, suleba, dar ce n-i, cu da, cu aia, cu spidera, se vede, ce-i, la hebide, si se vede, si se vede. Barige bida, narcomane bida, ahla. Ce mu zmau, șenge națuale? Ce mit, ardați rebulă, e scuia canada, ce mit, ardam tau rebulă, e scuia canada, masa atunci la paraghi, mara. Masa total urat. Ro, ganul da, pulsi are singeba. Amas, ho cargat heda. Ho cargat heda. Ho, da, aia mașiarim, te-ai ube dureba, ro, sa cartulul dațales, muzică bida. Iar omul pro sa cartul și vașca se biara, dar ce nu? Are el, vașca se biara, dar ce nu? Mara, o ieșim tu așa, are revier, am sa cmeb și da. Auzi, pe daure vii dai jos, vii rep, dar ce mai e dani, ia, tehla gamartul, da. Are ea, asta e mușa obse sistema. Asta e mușa obse, da, izgres,
2012-დან სისტემამ გადაარჩინეს კოჰაბიტაცია გამოაცხადეს და დაიწყეს ერთობლივად და ალბათ საბოლოო ჯამში როდესაც უკვე საქართველოს გადაგვარდება ბოლომდე მაშინ იქნება გაბრწყინებული იბერია ჩვენ ხო გვეუბნებოდნენ რომ იბერია გაბრწყინდება და ბოლო ჯამის პატრიარქი გვყავს და ჩვენ ყველაზე მაგარი ეკლესია გვაქვს და ყველაზე მაგარი შინ აი საქართველოს როცა იქნება გეი პარადები აღვალდება როდესაც არკომანია უბედურება ეს ყველაფერი გაიმასკნებს და Bolos 20 წლის მანძილზე 1.800.000 ta ქართველიერი შემცირებული და უფრო უარესობისკენ რო წავა, მერე ვიქნები ძმაო ასე რა, მერე იქნება გაბრწყინებული იბერია და გაბრწყინდება ამათი, რა ქვია, ჯაღმაიძეების და პატრიარქის და ამათი სახე. აი რა, მეტი არაფერი არა. აი რა, ლოცავენ იმას, რა ქვია. დალოცვილი და ღმერთმა დაგლოცოს და გაგახაროს და ეს და ეს. Ვის ლოცავთ? ან საერთოდ სხვათა შორის ახლა გუშინ კი არა ამდილაზე გადავაწყდი უნგრეთის ჩვენ არც ერთ ერთზე არ აგვაქვს ხმა მოსაღები, არც ერთ ერთზე არ აგვაქვს ამოსაღები. აი უნგრეთის პრეზიდენტი გადადგა, რომელიც ესე იგი არასრულწლოვანზე სექსუალური ძალადობის ესე იგი თანამზრახველის შეწყალებაში იყო ბრალდებული. Da, ჩვენ მაშინ როდესაც ჩვენ მართავდით აქციას გადავაშენე ერთი ამის საიდეტალი ნახეთ როდესაც ჩვენ მართავდით აქციას პრეზიდენტის სასახლესთან რომელი პრეზიდენტიც იწყალებდა ბარიგებს კვლელებს მათ შორის გიორგი ოთხანძურიშვილს ასევე პედოფილიაში ბრალდებულ ადამიანებს ხო მაშინ ასე გვეუბნებოდა ეგ ხალხი მთელი ეს საკოცეთი გვეუბნებოდა თქვენო გიჟები ხართო რა გინდათ პრეზიდენტთანო და ვენებს იჭრიდით აი კონგრესში ერთი შეიწყალეს და იმან შეიწყალა 16 თუ 17 ასეთი ნაზირალა ზოგიერთი ესეთ საერთოდ მძარა ციხეში აქედან გამომდინარე პასუხი არავის არ უგია და ახალ ფანჩატურებს აშენებს და ოპოზიციას და იმას იკრავს ირგვლივ ხო რომელ ერზე გვაქვს ჩვენ სალაპარაკო ან ჩვენ აი ახლა ვის უნდა ველაპარაკოთ ჩვენ აფხაზებს და ოსებს და როგორი საქართველო უნდა შეთავაზოთ აი რა თამარი მხარი მწერს აფხაზი არის ადამიანი წარმოშობით და დაწუნებული ვარ აფხაზეთში უამრავი კავშირებია ისინი დაგისვამენ ლოგიკურ კითხვას რას გავხართ ქართველები რას გავხართ როგორ საქართველოში უნდა ვიცხოვროთ ჩვენ აფხაზებმა სადაც გვეპატიჟებით აი ესეც საქართველოში ძალიან კარგად იცნობენ სხვათა შორის აფხაზეთში ილია მეორეს ძალიან კარგად ახსოვთ მისი ნამოღვაწარი აფხაზეთში რა სრული დარღვევა ჯულის კანონის რა ხდებოდა ილორში, რა ხდებოდა სოხუმში. არ მინდა ეხლა ყველაფერზე ეხლა მე ასე ჰაერზე ნალაპარაკები ჩაითვლება ამას ახლა. კარგად იციან ყველაფერი. იმდენი ვერ გააკეთ ამ კაცმა რომ ქართველს და აფხაზს ერთმანეთისთვის არ ესროლა. დაღუპულია საქართველოს საქმე არის ძალიან ცუდად. რომელ მიმართულებაზე გინდა გაიხედო? რო ეს მიმართულება არ იყოს რო არ იყოს ჩასრული. აფასე მე მგონი რის მიღწევასო ცდილობო ამსავლე. ჩემო კარგო, რის მიღწევას უნდა ვცდილობდე მე სიმართლის თქმით. აი სიმართლის თქმით რის მიღწევას ცდილობს ადამიანი? იმის მიღწევას ვცდილობ, რომ ხალხმა თავი არ გაყოს, კიდევ ერმა არ გაყოს თავი, კიდევ ერთ აფიორაში. ფსევდო კონსერვატორებში, ფსევდო მამაოებში, ფსევდო ერის გადამრჩენებში და აფირისტობაში. რომ ხალხი იყოს ინფორმირებული და აზრზე იყოს. ამას ვცდილო, ხა. ზოგჯერ ერთისთვის, აქ კომენტარის მეტი არაფერი არაა და ჩემთვის ცხოვრებაა რა. არ ვიცი მამუკაძე, ძმაო, მარა ახსენთ, იმდენი უბედურება ხდება, რა უნდა გაგიკვირდეს საქართველოში. ანუ სიმართლის მთქმელი, რასაც ცდილობს ახლა მე ვამბობ იმას, რასაც ბევრ საქართველოში თქმა არ შეუძლია. არ შეუძლია უნდა, მაგრამ არ შეუძლია. არ შეუძლია, იმიტომ რომ სიმართლის მთქმელი ცხენი უნდა ყავდეს შეკაზმული. ცხენი უნდა ყავდეს შეკაზმული, იქიდან გამომდინარე, რომ არ დააყენებენ, მოვარდებიან, აწყებული ამ ძველბიჭური გარჩევებით, დამთავრებული ზევით და ზევით. ამბობ იმას, რაც არის ერში დაგროვილი ეგ ყველაფერი. ეხა, რამდენი ფსლიკიანი უნიფხო ქალი რაღაცას დამიწერს და 1000 ბინძურეს დაწერს, ჩემზე მაგი ნაკლებად მაინტერესებს.
ხმნა მართლისა, სამართლისა, ხესა შეიქმს, ხმელსა ნედლად ორუსთაველსა ახლა თქვა მიდა. აბა საქართველოსში რო დადგეს რუის ურბნისი, საქართველოსში რო დადგეს როგორც საეკლესიო ისე საერო სამართალი კოჰაბიტაციის გარეშე და ყველამ პასუხი აგოს. ყველა დამნაშავემ? როგორ გაილაღებს და როგორ ამოისუნთქავს ქართველიერი? Ai, mere დავინახავთ ყველა, მაგრამ ჩვენ მიგვაჩვიეს, რომ ცუდი უარესი, ცუდი უარესი, ცუდი უარესი. ღმერთმა დალოცოს კობახიძე, რომელმაც ეროვნული ცნობიერება არ იცის და საშიშად მიაჩნია. ამას პატრიარქი ლოცავს, ჩვენ რა უფლება გაქვს ახლა ეს? მაგის დალოცვა კი არა, ხალხი მიიყვანა და დააჩოქა შევარდნაძის თვალზე. არ გააკეთა? უგონებ რამეს? არ იყო ასე? Ar monatla, ăsta Ioseliani, Șevardnadze, ar monatla Grachovi. Ato gindat ro, kai vila parako ver khdebi. Kartvelebis da Abkhazebis jalat. Ar gindat zmaus imartle da. Ar gindot. Aseti gamotkma iqo chventan jarshi sadats va, visats simartle ar uqvars misis u qela perioda. Aha. Miigos. Gaaketa, chemo zmao, gaaketa. Ar დაიყვანა არ წვენა რიტუალების დონეზე? Ara, გამოვიდეს, აბა ერთი კეკელიას მოუწოდებ და დანარჩენ მგვდლებს მოუწოდებ. Გამოდით ერთი და საჯაროდ განაცხადეთ, რომ აჯანყდეს ქართველიერი ამ სისტემის წინააღმდეგ. Კანონით, საერთაშორისო სამართლის მიხედვით გაეროს ადამიანის უფლებების ერთ-ერთი მთავარი პუნქტი არის, რომ ერს, რომელსაც ყველანაირად ასე თავს მოახვევენ სისულელეებს და ეს და ეს ერს აქ ამბოხის უფლება. დიახ, ერს აქ ამბოხის უფლება. გამოდით სასულიერო პირები და იქადაგ, ის კი არ იქადაგოთ 41 და 5 კი არ იქადაგოთ. გამოდით და თქვით, რომ აჯანყდით სისტემის წინაშე. რატო არ გამოდიხართ? რატო არ ამბობთ ამ ყველაფერს? რატო არ ამბობთ? იმიტომ არამბობთ, რომ თქვენ თვითონაც ამ სისტემის წევრები ხართ. გარყვნილი, გადაგვარებული სისტემის. Მე კიდე მოუწოდებ ქართველებს, საერთოდ არ მივიდნენ არჩევნებზე, საერთოდ არავინ არ მივიდეს არჩევნებზე, სისულელეებს ვეშუპავ. Საერთოდ არ მივიდეს არავინ არჩევნებზე და როგორც დაახლოებით 40-50% დაახლოებით არ დადის არჩევნებზე, შეუერთდით ამ ხალხს, სწორად იქცევა და არ მიხვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ არც არჩევას არავინ გვეკითხება და არც დანიშნვას და არც ასე შემდეგ და საერთოდ გადასახადებიც არ უნდა გადაიხადოს მაგრუს ხალხმა. Და უნდა გამოაცხადოს, რომ ამბოხი კონდეს. Morcha da damtavrda, me piradat amis momkhreva. Ara var anarkisti. Tumsa anarkiashi tsuts me verapes vor kheda. Anarkia realobashi ro dakhvide, ya titvartveloba, met ki arape. Apel tsudi ara, mteli Italia anarkistulia ro itsodet ise ra. Da globalizatsiis apirtsonia, magram geubnebit amas ro numikhvat. Numitsamt legitimatsias. Numitsemt legitimatsias pirvel rikshi kartvelma rats sheileba gaaketos ar mivides archevnebze. Tu unda elementarulat am sistemis tsinaamde kondes protest. Nu geshiniat khmas, tkuen khmas gamoiqeneben amasizamen imasizam. Ver khvtebit khalkho mteli sistema elchebit daqebuli politikanebit gagzelebuli qela ro gizakhit. Modit archevnebze. Romes gauketebia sikete qela tkueni samshoblos mteria da tkueni eris mteria da ყველა საქართველოს მომავლის მტერია და იმათ უსმენთ და წაეთ და უსმინეთ რა მომავალში. ახლა როდესაც ხალხი მიეჩვია ტალახში ღორივით ტალახში წოლას, განძრევა არ უნდა იმისთვის ძნელია რაიმე ცვლილებებზე ლაპარაკი. სხვათაშორის ჩინელებს აქვთ ერთი ძალიან საინტერესო ბრძნული გამოთქვა, შენ მოესწარი რეფორმებს და გარდაქმნებს. ჩვენ სულ ეგრეთ წოდებულ ფსევდო რეფორმებში და გარდაქმნებში გვაცხოვრებენ ქართველებს. ეს წყევლა გვიხდება, მაგრამ რეალური გარდაქმნები არ ხდება. ელემენტარულად დღეს რო დადგეს, აი დღევანდელ დღეს ახლა რო დადგეს ქვეყანა 2024 წლის 11 თებერვალია, ხო? 11 თებერვალია. დღეს რო დადგეს ქვეყანა ნორმალურ რელსებზე, მინიმუმ 15 წელი ჭირდება ქვეყანას, რომ გამოვიდეს ამ შოკური მდგომარეობიდან.
15 წელი. Ჩვენ შემთხვევაში კიდე ეყოფა თუ არა ღმერთმაიცის. Არ ვიცი, ჩემოძმაო კალაძეს რა უნდა ელაპარაკო ერთი ესე. Dolce Gabbana-ს ნიფხავი შეიცვას და წეიკუზოს და წეიპლაკოს და დუნდულები ამარიაჟოს იმაზე. Demna Guasalias, ძმაკაცი. Ამისვით თუ ვინმეს კითხვა გაქვთ რაიმე დარჩენილ და ვეცდები რო პასუხი გაგცეთ. აი ამაზე მქონდა, ამაზე მინდოდა პასუხის გაცემა და აი ამ უსასრულ დედაკაცებზე და აი ამ გაბატონებულ ამ იმაზე. მე გეუბნებით, ეს არის ყველაფერი უბრალოდ ხალხის ტვინის ასარევად, როგორც აბოდიალებდა ეს ეკლესია ამ ხალხს. ეკლესიის სახელით უნდას მღვდლები აბოდიალებდნენ, ისე გააგრძელებენ ბოდიას. არა ძალადობას, არა წინააღმდეგობას, არა მივიდეთ სამებაში, პატრიარქს ჭყუავ კითხოთ, დაგულოცავს პატრიარქი, მერე დავიშალოთ, მერე კრება დარჩეს მხიარული და ასე შემდეგ. როდენდე უნდა უყუროთ? მთელი ცხოვრება უნდა უყუროთ ქართველებმა ამ იმას? უნდა უყუროთ, ხო? და უყურეთ ვერ. Ხო, ეხა ჩემო ძმაო, რა შეიძლება ეხა გივი ლიჩელი მწერს, რომ ესა ვიცნობო შენ ძმასო და იმასო რა უნდა გითხრა ჯიგარო, ჩვენ მეც და ჩემი ძმაც ორივე ვიზდებოდით პიროვნებები. პიროვნები, ის თავისი პიროვნება არის, ისეთი პიროვნებაა, როგორიც არის, მე ისეთი პიროვნებაა, როგორიც ვარ. თავისუფლად და დამოუკიდებლად გავიზარდეთ. ჩვენ ძმას აქვს მისი შეხედულება, მისი ცხოვრების გზა, მისი აზროვნება, მისი ოჯახი, მისი ხედვები ამ ქვეყნის მიმართ, მე მაქვს ჩემი. მე რარო ჩემი ძმა არ? მე რარო ჩემი ძმა არ? ავქნა. ნახევარი ჩემი ძმის ამბებს მემაბრალებენ, ნახევარი ჩემ ამბებს ჩემ ძმას აბრალებენ. ავქნა, ამიტომ ჩემი ძმა რადგანაცა უნდა გავჩუმდე? მე ჩემი ცხოვრება მაქვს. მე ჩემი ხედვა მაქვს. მიუხედავად იმისა, საფრანგეთში ვარ, ის თავის ცხოვრებით ცხოვრობს, მე ჩემი ცხოვრებით ცხოვრობ. რა ვქნა? რა ვქნა ელემენტარულად? არ ვარ თავისუფალი ადამიანი ვარ, თავისუფალი შეხედულებებით და ასე ამზარდა დედამ და მამამ და ასე ცხოვრებისეული არ მაინტერესებს ჩემს ძმას სიმართლე გითხრა, მოეწონება თუ არა ჩემი დამოკიდებულება. მე ესეთი პიროვნება ვარ, ის ისეთი პიროვნება. არ მყავს ცუდი ძმა, კარგი ძმა მყავს მე და ბევრ უსამართლობას ებრძოდა და თავგადადებულად და ელაფრით და ვაფასებ მე მის ბრძოლას და მის დამოკიდებულ მის პატრიოტიზმს და მის სამშობლოსადმი სიყვარულს და ჩემზე მეტია გადატანილი. იმიტომ რომ მინიმუმ მე ოჯახი არ გამაჩნია და მაგას ცოლი ყავს და შვილები ყავს და ძალიან ბევრი რთული ცხოვრებისეული მომენტები გადაიარა, მაგრამ სული არ გაუყიდია. ძალიან დიდ პატივს ჩემ და მეყვარს ჩემი ძმა, ჩემზე მეტად არავის არ უყვარს, მაგრამ იმას თავის შეხედულებები აქვს. რა იგივე იყო ისრაელი პალესტინის კონფლიქტზე, იმას სხვა აზრი ჰქონდა, მე სხვა აზრი მქონდა. ეხლა მე შენ ძმა ასე ლაპარაკობ, შენ ასე ლაპარაკობ, რა ვქნა? რადგან ჩემი ძმა არის, მე ამიტომ აზ გავლენა უნდა მოხდეს ჩემზე? არ მოხდება ჩემზე, არ ვარ მე ეგეთი ადამიანი. ეს რაღაცა ოჯახურ ურთიერთობაში და ნათესაურდა ძმაკაცურში შეიძლება იყოს გავლენა მოხდეს, მაგრამ სამშობლოზე აქ ხო ლაპარაკი? ჩემზე, შენზე, ხვალინდელზე, ჩვენ ცხოვრებაზეა ყველაფერი და მე არ ვაპირებ არავის გავლენით ცხოვრებას, არც ძმის და არც ბიძაშვილის და არც მამიდაშვილის. ისე რომ აბსოლუტურად ნორმალურია რა. არ მიხვიდი არჩევნებზე, შედეგი რა არის? რო მიდიხარ არჩევნებზე 30 წელიწადია, ხო ხვდები შედეგი რა საკაკ? აი ქალბატონო მაკო, ხო ხედავთ შედეგი რა გაქვთ? ერთხელაც არ მიხვიდეთ და ნახავთ რა შედეგი იქნება. არ მიცეთ ლეგიტიმაცია რეჟიმს. 30 წელიწადია ქვეყნის ვნების და გათახსირების მეტი არც ერთ მთავრობას არაფერი არ უქმნია საქართველოსთვის და ერთხელ არ მიხვიდეთ. აჰა, ნონა, ეს რა ქვია, ჩემო კარგო, ქოცებმა საერთოდ ძალიან მარტივად სააკაშვილი ყველაფერთან ერთად იყო კომპლექსიანი და ბოღმიანი და აონტყოფი ადამიანი.
Ioane și lari beuracuian. Talem beuracuian. Iar este un sat beuracua arcic deba. Dreonde, dugomare ubașim. Opi cartul ieris martos. Ioane și lumea, gata, scuze, zalea în marti. O te probleme. Bira sa sa ca și lui verzi. Păi da, mi se hasia tanga un dinere. Adga Ioane și ubralot ichida half. Ubralot ichida. Și n-am de nici da, aha, și n-am de nici, și n-am de nici da, aha, și n-am de nici, și n-am de nici da, aha, am de nici da. Hohe, da, uite, proteste, agara, s-a zugat două roși. Ioan Ișul și era problemă. Am dus la tara, Ioan Ișul și problemă. Am zis, ro, scoare, bai, este tira ca țara, ro, auțile blat, și mă tauaze benz, auțile blat, că e cneva și mă tauaze ba. Ans, urgzaze iaru, ans, uli gagid. Problema are, s-a zugat două, romel, mă, suli gagid. Ega, anu, rodesat, ce-i la paracop? Asta e. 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 Am monstrabis monau. Romes gana adgurez ditoda. Marti va tupa suha. Am or arcevan si... Me gavan adgurez di moneps. Imitoro. Mona sazugadu eba... Khelakhla shekni sahal monstrusu. Veranairi monstri, veranairi dictatori, veranairi nazira, veranairi ikneba. Tu am sazugadoiba da sistema aruzrunul. Ruar audes, am deni madi debeli. Ruar audes, am deni madi debeli, Ivanișus. Ruar audes, ruar o să se damone bule cartueloba. Te-ai o să auzi suflat muazrone, hirseul sazugadoiba. Ruar și ikneba, da, eu. Bani internet, harvezia, da, da, vasrule. Chiar și aici nebude, chiar și aici nebude. Chiar tău este tău, facti. Dacă te angajăm din are, chiar elementarul îi roade cu atât la trends, chiar trends uzrunel cu tăm sistemis măsura cu iada. Hunoba unda ganat gurde. Să dăm ianis tu înțeapși. Da tău își suple bas unda eziaros. Chiar chită tău realur ce eșmari te bas. Dacă era unu bebi care are ideea, ideea unda îi cos, ce si da canun. Asi e es, asa e co. America este avut suplimente de cartea, CRS, Didis Julius Canoni, Canon Canon a avut Nelnela, a avut Senat cu Adam Fersi, da, CSI, da, Canoni are lideri, da, ara, Pirone, Pirone, Modian, da, Midian. Sahem suplimente de cartea, da, istoria, Droibar, ceva. Dacă el a sagt, a avut suplimente de cartea, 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 a avut suplimente de nu ce ai revit, am o dată și. Nu ce ai revit. Ce am avut o decriminalizație, da, guram ar da grupa. Mice, sașoale, bada, mie nepsro, copilii cu nen, planieția, te cireaua, te imasnat, o, în hmara mu e gut. O, în hmara mu e gut, halos. Iba to nu, ibolave, ichirave, imaskeni, amaskeni, cluburi narcotice, smiezale, amista, oazis cu ana și planis, date s-o moindu-o mesta, ta si uvedure de pe hoi, Ivan Ișul m-a dat, am sa stau. E la frit, ca aștere, se schalhida. Hahmat mi-ego, e cu la ferit, oara. Oar mi-ego, ce mai de bine, roco filipnen, cazino s-a iertut ca cotor de bode, imitoro, mi-ar dau diva cazino și arts narcomane vida barigevic ca cotor de bode, imitoro, barigevic de narcomane și mi-ar dau diva, sa male mi-ar minda. Sul mi-ar ama gari dulde, a se șemte, mara, ari zalian beuri, romeli, damochi de bulia zogi, tamaze zogi, tamaze zogi, amaze zogi, mas da mi-ți ara, e sa șoaleba. Tot alurat moschi dua, sa zuga doi vista, mi-i vret, i sa zuga doi vera, ați mi-i vret. Da mi-i vret, e pseudo, e la peri pseudo, e naturalul, iar apel iar darce. Ola feri pseudo. Ola zmet naturalul dreș a cartul și are girci. Simartle gătre. Iim dabal donezi arian. Dar sula de romul este aghi are bine. Am își câte își ni verză bolii. Ola eronul imozrau vari siapant. Calbi.
Ai ese tim dedrebi rogi qoleba kartlis dedobaze ro dadeben tao. Mere masia chemozmao bevri qavt. Svada sva ragatseebze ra. Zogi samsakhurit qavt dacherili, zogi narkotikit aqavt dacherili, zogi sva tsodvit, zogi sva tsodvit da ase shemdeg ra. Amis flagmani da amis phari unda qopiliqo sapatriarko. Sapatriarko titona iketa gadasarcheni da sashuet. Amito abudialeben am khalks kha basianshi khan imash khan imash tamashqebulot. Კარგი, შემოკარგებო, დაგემშვიდობებით, აღარ მოგაწყვეთ. თავს, რა ვიცი, თუ ვინმეს რამე კითხვები დაგჭირდათ, მოუწერეთ ან. რა ვიცი, თუ გაქვთ კითხვები 1-2 წუთი დავიცდი კიდე და ვეცდები გაქცევ პასუხი. რადგან დაგემშვიდობ ეროვნული ყრილობა რო უნდა ჩატარდეს ქალბატონო თამარ ეროვნულ ფსევდო ეროვნული კი არ უნდა ჩატარდეს ნამდვილი უნდა ჩატარდეს და ნამდვილი ჩამტარებელი ვინა არის ძალიან რთულადაა ჩვენი საქმე ყველაზე იდეალური ვარიანტი შეიძლება იქნას განხილული 2009 წლის ისლანდიის რევოლუცია აი ესა ყველაზე მეტი საშუალი ჩვენთვის მაგრამ ის ისლანდიაში მოხდა ჩვენთან არ მოხდა Pre, egro mohtes, mașin gadar ce ni le bivă. Otmoțiata sam de ara ce mu cargo. Oficialuri marto metadonis programa ze vințari șemci dari. Samuza hutiata si ori, culi ori, ta schrametels. Rodesat, am șem tkova, ori, ta schrametels el. Aparaki mi se mere progresive baris, mai es oficialuria. როდესაც მიდის საქმე იმაზე, რომ ოფიციალური სტატისტიკით გვესაუბრონ, იცოდეთ, რომ ყოველთვის არსებობს არაოფიციალური სტატისტიკა. ორი არაოფიციალური სტატისტიკა 1-3-ზე მრავლდება. Ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ თუკი ჩვენ 65000 მეტადონში გიყავს მარტო ესეთი ნარკომანი, დამოკიდებული ნარკომანი ინექციური ნარკოტიკის ამოკიდებული ნარკომანი ესაა დაახლოებით 180000. ახლა კლუბურ ნარკოტიკზე რამდენია შემჯდარი და ბიონარკოტიკზე და სინთეტიკურზე და პლანაკეში ეს კიდე ცალკე თემა, ანუ მთელი ახალგაზრდობა არის დამჯდარი რა ამ საგიზოცე და მას მეამატეთ ალკოჰოლიზმი კიდე და ესე რა. მამისა და გიორგი მოუღეს ბოლოს ამათო გაგიმარჯოს ღმერთმა. Mamisas ვიცნობ და წარმატებებს ვუსურვებ ღმერთმაფნას რომ ასე იყოს ყველაფერი. Კარგი, კარგად ზამდებოდეთ, ჩვიდობა მოგცეთ ყველაფერს.